დაეპერე 35 წლის ჩამოვედი საქართველოში 2006 წელს, ანუ უკვე 13 წელია რაც აქ ვცხოვრობ თბილისში. ალბათ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ჩემი ჩამოსვლის იყო ხახური სიმღერა. ამიტომაც შექმენი ეს ანსამბლი, პატარა ანსამბლი კიმილია. ერთი წელია უკვე რაც მღერით ერთად. კიმილია ნიშნავს ძველ ქართულად საგანძურს, სამკაულს და მაგიტომაც დავარქვით. მინდოდა რომ ხახურ სიმღერას ქონოდა ალტერნატიული სივრცე, ალტერნატიული სცენა. ხუთი წელია უკვე რაც გახსენი კაფებარი ზოესთან. თვითონ სახელი ამ კაფებარის არის ზოესთან, ხომ? და რა თქმა უნდა აცოცირდება სახლთან. მე მგონია რომ ნამდვილად ღირს ფრანგებისთვის რომ გაიცნონ ეს არაჩვეულებრივი კულტურა.